გიორგი ანდღულაძე, ოპერის მომღერალი, ბანი. მუსიკოსების ოჯახში დაბადებულმა გიორგი ანდღულაძემ განათლება რეჯო ემილიას კონსერვატორიაში, მაურო ტრომბეტას კლასში და ბუსეტოს აკადემია დელა ვოჩი ვერდიანში მიიღო. ის არაერთი საერთაშორისო კონკურსის პრიზიორი და ფესტივალის მონაწილე გახლავთ, მათ შორის ვინიასის კონკურსი, ვერდის ფესტივალი, შალიაპინის ფესტივალი და სხვები. სპექტაკლები და კონცერტები ისეთ პრესტიჟულ თეატრსა თუ საკონცერტო დარბაზში აქვს გამართული, როგორებიცაა ქალაქ პარმის თეატრი, ნეაპოლის სან კარლოს თეატრი, არენა დი ვერონა, სალერნოს ვერდის მუნიციპალური თეატრი, თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრი და სხვები. მნიშვნელოვან ყურადღებას იმსახურებს გიორგი ანდღულაძის დისკოგრაფიაც. ნაქსოსის ლეიბლით გამოიცა აიდას და სტიფელიოს DVD ჩანაწერები. ასევე მისი მონაწილეობით გამოიცა მასნეს ნავარელი ქალის სრული ვერსია. მოგესალმებით, მინდა სოლიდარობის მესიჯი გამოგიგზავნოთ და დიდი სიყვარული და მოგძალებით ვთხოვოთ, გავერთიანდეთ და უდგით ერთმანეთს მხარში, დავეხმაროთ ჩვენ ექიმებს, სახელმწიფოს და გავრჩეთ სახლში. ამავდროულად მინდა აღვნიშნო ჩვენი ქვეყნის ყველა სტრუქტურების ესეთი ეფექტური ქმედებები, რაც ძალიან დიდ პრესტიჟს ძენს ჩვენს ქვეყანას მსოფლიოს თვალში, როგორც ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური ქვეყანა ჩართული ბრძოლაში კორონავირუსთან. ეს ყველაფერი, ასე მგონია, შეუძლებელი იქნებოდა, რომ არა ჩვენი მოქალაქეების და ხალხის კულტურა, მაღალი სამოქალაქო თვითშეგნება და იმედი მაქვს, რომ ეს შედეგები სამომავლოდ კიდევ უფრო მეტ წარმატებას მოუტანს საქართველოს რეპუტაციას, საქართველოს საერთო ასპარეზზე და კიდევ უფრო მეტ გადაღებას დავრჩეთ სახლში. Ну თავისუფალი დრო, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი გოგო, ასე მგონია ყველას, მე ჩემ თავისუფალ დროს ისევ და ისევ ჩემ საქმეს და პროფესიას უთმობ, უმეტესწილად ვსწავლობ იმ როლებს, იმ პარტიებს, რომელიც შემდეგ სეზონში უნდა შევასრულო მსოფლიოს სხვადასხვა თეატრებში. ჩვეულებრივ ყოფაში ეს, რა თქმა უნდა, დიდი ფუფუნებაა და ამას ვერ ვახერხებ ხოლმე და ამ მომენტს ეს პოზიტიურად ვიყენებ და მიხარია, რომ საშუალება არის. საქმეს წინ ვიგდებ, როგორც ათქობა, როგორც ამობენ. გარდა ამისა, რა ვიცი, ნუ ფიზიკურადაც და საზეგავდი ვარ ცოტა სპარჩიშო ხოლმე, მიუხედავად იმისა, რომ არა ვარ დიდი მოყვარული, მაგრამ მაინც ვცდილობ, რომ ვიყო მხნეთ, იმიტომ რომ სახლში ვართ უკვე დიდი ხანია გამოკეტილები. მინდოდა ერთი ეპიზოდი გამეზიარებინა კიდე თქვენთვის. ორი დღის წინ ჩემს მეგობართან საუბრობდი, რომელიც არის რომის სენატის კოორდინატორი, და საუბრობდით იმ კრიზისზე, რაც იტალიაში, რა თქმა უნდა, ძალიან ძალიან მძაფრი კრიზისია. ამდენი ტრაგედია დაღუპული ხალხი და რო აღარ ვისაუბროთ ფინანსურ და ეკონომიკურ კრიზისზე. ამ სიტუაციაზე მან ესეთი რამ მითხრა, ორი მედალს ორი მხარე აქვს, ერთია ის ნეგატიური, რაზეც საუბრობდი, და მეორე ის, რომ იტალიელმა ხალხმაო უდიდესი ჰუმანური რესურსი აღმოაჩინა თავიანთ თავში. და ეს ზუსტად ეს ის რესურსია, რომელიც ამ ხალხს გადაარჩენს. მე იმედი მაქვს და ვისურვებ, რა თქმა უნდა, მთელი გული და სულით, რომ აი ამ რესურსმა, რომელიც იტალიელმა ხალხმა იპოვა თავიანთ თავში, როგორც ჩვენ პოულობთ ჩვენ თავში, აი ეს რესურსი იქნება ზუსტად აი ამ დიდი ნეგატიური ეპიზოდის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტი, რომელიც ჩვენ მომავალს კიდევ უფრო გაალაგოზებს და კიდევ უფრო შევავალებს ერთმანეთს და ყველაფერს იმას, რასაც ვაკეთებთ. ასე რომ გამოვიყენოთ პოზიტიურად ეს პერიოდი. Thank you.
კომპანია Music Box-ი მოგიყვებათ იმის შესახებ, თუ როგორ იყენებენ თვითიზოლაციის პერიოდში თავისუფალ დროს ქართველი ცნობილები.